მოგესალმებით, ჩვენ სრულდება 19 საათი, იყურებთ დიასე დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას სტუდიაში ირმა ბუზიაშვილი მუშაობს. Შიდა ქართლის საჯარო და კერძო სკოლებში დღეიდან სასწავლო პროცესი განახლდა. Მშობლებს კვლავ შეუძლია დარჩევანი გააკეთონ სწავლების ფორმასთან დაკავშირებით და გადაწყვიტონ ბავშვი საკლასო ოთახში დაესწრება გაკვეთილებს თუ ონლაინ ფორმატში. Რთული ეპიდვითარებიდან გამომდინარე განათლები სამინისტრო მზად არის კორონავირუსის გამოვლენის შემთხვევაში წერტილოვანი შეზღუდვები ამოქმედოს. Განათლების სამინისტროს ინფორმაციით ამ ეტაპზე პედაგოგთა და სკოლების ადმინისტრაციის წარმომადგენელთა 73% ვაქცინირებულია. Განახლდა სასწავლო პროცესი. Მოსწავლეთა ნახევარზე მეტი სკოლაში არის მოსული. Გარკვეული ნაწილი სკოლაში არ გამოცხადებული, იმედი არის რომ ხოლმე გამოცხადებიან. Რაც შეეხება ამ დაინფიცირებულთა რიცხვს, ჩვენ გვყავს ერთი მასწავლებელი დაინფიცირებული. Ერთი მასწავლებელი არის თვითიზოლაციაში და ერთი მასწავლებელი დაიტესტება დღეს, რამეთუ მიშვას აღმოაჩნდა COVID-ი. Ამაჩენი პოლნერად დაცული არის რეგულაციები, სკოლაში პრობლემა არაფერი არ არის. Ჩატარდა ჩვეულებრივი თერმოსკრინინგი, არცერთ მასწავლეს არ აღმოაჩნდა ასე თქვა ტემპერატურა. Სწავლის დაწყებასთან დაკავშირებით Scola, zadaris, zadaris, mosaulevis, misarevat, cezirșiegat, mobi sistema, COVID regulație, tanta ca și rebit, ola perice srixia, sacla sotahep și merhebi, analogebulie, distanția ziserom, distanția i mozdatului mosaulevita și orisc, mosaulevi, masaulevlevi, uzurgopilevi, arian, pirbadebit, Scola uzunăcopilie, განათლების სამინისტროს მიერ uzunăcopilie, ყველა იმ საშუალებებით, რაც COVID რეგულაციების დაცვასთან არის დაკავშირებული. Ასე რომ, ყველა პირობა არის შექმნილი იმისათვის, რომ სასწავლო პროცესი ნორმალურად იქნას წარმართული. Ამ პერიოდისათვის ამჟამად ერთ მასწავლებელს დაუდასტურდა COVID-ი, ეს იმ პერიოდში, როდესაც არდეგები იყო. Ამჟამად ის მასწავლებელი სახლში მუშაობს და დისტანციურად მუშაობს მოსწავლეებთან. Ჩვენ სამოქმედო ტერიტორიაზე 36 სკოლა, აქედან 35 საჯარო და 1 35 საჯარო და 1 კერძო. Სასწავლო პროცესი ყველა მათგანში განახლდა, თუმცა ერთ-ერთ სკოლაში, ქვენატკოცის საჯარო სკოლაში ორ პედაგოგს დაუდასტურდა COVID ინფექცია, ამიტომ ამ სკოლამ სასწავლო პროცესი დაიწყო დისტანციურ რეჟიმში. Სხვა მხრივ გარკვეული რაოდენობა მოსწავლეების მშობლების სურვილის საფუძველზე არის გადასული დისტანციურ რეჟიმზე. Მოგეხსენებათ ყოველ ხუთშაბათს მშობლებს აქვთ საშუალება თვითონ გადაწყვიტონ მათი შვილი რა ფორმით ისწავლის. Რაც შეეხება მოსამზადებელ პერიოდს, სკოლები აღჭურვეთ სახელმწიფოს მიერ იქნა აღჭურვილი ყველა საჭირო საშუალებებით, რაც აუცილებელია სახელმწიფოს მიერ დადგენილი რეგულაციების შესასრულებლად და სანიტარული ჰიგიენური ნორმების დასაცავად. Იქნება ეს სხვადასხვა სახის სადეზინფექციო საშუალებები, ტემპერატურის გასაზომი, ხელსაწყოები, დეზობარიერები და ასე შემდეგ. Გარდა ამისა, მოგეხსენებათ გეგმიური ტესტირება უტარდებათ პედაგოგებს, ესეც ყველა სკოლაში განხორციელდა COVID ტესტირება. თავისთავად ის რეგულაციები დაცულია სკოლაში, შეძლების დაგვარად იცავენ როგორც სკოლის პერსონალი, მთელი სასკოლო საზოგადოება, ბავშვებიც. Სკოლაში გამოცხადდა მოსწავლეთა 70%. Მე მიმაჩნია, რომ სასწავლო პროცესი უნდა დაწყებული იყო, ვინაიდან დისტანციური სწავლება უფრო მეტად ჩავარდნას იწევს ბავშვების აკადემიურ განათლებაზე. Სასწავლო პროცესი, რა თქმა უნდა, საკლასო ოთახებში უფრო მეტად მრავლისმომცველია, უფრო მეტად საინტერესოა. ეს ბავშვებსაც ეტყობათ ეს ორი წელი, რაც ამ პანდემიამ დამართა ჩვენს ქვეყანას, კი არა მთლიანად მსოფლიოს. სკოლაში არის 562 მოსწავლე, ვინაიდან სასწავლო პროცესის პირველი დღეა. ამ ეტაპზე რეგისტრირებული არ არის დისტანციურ სწავლებაზე არცერთი მოსწავლე. სრულად არის დასწრებული სწავლება სკოლაში. 562 მოსწავლიდან დილის მონაცემებით
60% ia მოსწავლეთა დასწრებისა სკოლაში. Ну, რავიცი, მეთანხმები, იმიტომ რომ ძალიან ცუდი ვითარებაა, ბავშვები მოწყდნენ უკვე. Სასწავლო პროცესი და ძალიან ძნელია. ჩემის აზრით უნდა გაგრძელდეს და პარალელურად როგორც ახლა უნდა იყოს ონლაინ რეჟიმიც. მომწონს რაც ხდება, იმიტომ რომ ვისაც სურს იყოს ონლაინ რეჟიმზე, ონლაინ რეჟიმშია. Ვინც არის სკოლაში, იმასთან არის სოციალური ურთიერთობა და თავისთავად ცხადია კონტროლდება. Șigat, regulație, visul ăsta are dațul lui Pelaferi. Zalian, tiliti se miharo, dar omul de iudit, hanes cargi tauli rodakuta. Una e cu sabara, pauze bi dațul lui Biarian, pirbade bia, cuenca se orta, am stilul tu David ce-a dat. Scoate ce-o nici cuenca scola și arcopila, este tic catastroful imd gomareba, am pandemie. Sutura ca să hărti clasi, cadava online regim, se mere. Ertebien da ძალიან კაი. Ძალიან მოგწონს. Იყო რომ კომუნიკაციის გამო კი ერთმანეთ ინახეს, გაიხარეს და ხედავთ რა ამბავი. მოენატრათ, მოენატრათ. Თავრობის გადაწყვეტილებით გაიხსნა თურქეთის ბაზარი, საიდანაც შემოვა მაღალი ხარისხის წამლები, რაც მნიშვნელოვნად და სწრაფად გააიეფებს მედიკამენტების ფასებს საქართველოში. Სიახლეს უკვე მოყვაში და ქართლში მცხოვრები მოქალაქეების შეფასებები, რომლებიც აღნიშნულს დადებითად აფასებენ და ამბობენ, რომ გადაწყვეტილება დროულია, რადგან მედიკამენტების სიძვირის გამო ვერ ყიდულობდნენ. Ძალიან ძვირია ყველანაირი წამალი. Წამლის ფასები არის ძალიან გაძვირებული, აი საშინელი ფასები არის. Ბავშვ წამას ვერ უყიდი, მოხუცყა წამას ვერ უყიდი. Რა უნდა ქნა ხალხმა, არ ვიცი მე, 20 ლარი პენსია ეყოფა. Თუ დაიკლებს, კარგი იქნება. Მე მაგათად ერთადერთი წამალს ხმარობ მარტო, ეს არის ადიპინი, წნევის წამალია. Და 20 წელიწადი ხმარობ, ყოველდღე ერთი ტაბლეტი. Პირველად რო დავიწყდა მოხმარება ერთი პირპიტა ღირდა ლარი და 20 თეთრი 10 აბი დღეს ღირს თითქმის 3 ლარი ანუ 100%-ზე მეტია გაძვირება და ძნელია თქო მითმეტეს პენსიონერისაც მე მოვიშმინე შეიძლება იყოს ევროპაში და იმან მითხრა რომ ახლა იანვრიდანაო შემოვალო წამლებიო მაღაზიებში გაიყიდე აფთიაგებს ჩაულობრიო როგორც ისე მოვიშმინე გადაცემა რო შეიძლება მოხდეს კიდევაც ეგრე, არ ვიცი. რადონეზე დავიჯეროთ, მაგრამ თუ კი მოინდომებენ, ალბათ გააკონტროლებენ და დააბალანსებენ. თუ ვერ გააკონტროლებს, ვერ დააბალანსებენ. ყველაზე მოთხოვნადი წამლები ჩვენთან თუ ღირს პირობით 10 ლარი, თურქეთში ღირს ლარი და 2 ლარი. ამიტომ არავითარი არგუმენტი იმისა, რატომ არ უნდა ყოფილიყო გასწრები თურქეთის ბაზარი, არ არსებობს, ვერ მოვისმინე. Ამიტომ მივიღეთ გაწოდება რომ თურქეთის ბაზარი გამოიხსნა. Ეს ძალა შევიდა დღეიდან და მე იმედი მაქვს რომ იმპორტიორები კომპანიები შემოიტანენ მაღალი ხარისხის წამლებს თურქეთიდან, რაც მნიშვნელოვნად ძალიან სწრაფად გააიაფებს მედიკამენტების ფასებს საქართველოში. Გორის მუნიციპალიტეტში ცენტრალურ გზებზე გადაადგილება შეოფერხებლად ხორციელდება, ინფორმაციას გორის მერი ავრცელებს. Მათივე ცნობით გაწმენდილია ცენტრალური გზები და სამუშაოები ამ ეტაპზე მაღალმთიან სოფლებში მიმდინარეობს. გორის მერის კეთილმოწყობის სააგენტოს შესაბამისი ტექნიკა ქალაქის ქუჩებში უკვე მეორე დღეა ინტენსიურად მუშაობს და იყრება ქვიშა ნარევი ტექნიკური მარილი. Დილიდან იწმინდება საფეხმავლო ბილიკები და ბორტიურები. Გორის მუნიციპალიტეტის მერის შესაბამისი სამსახურები აგრძელებენ 24 საათიან რეჟიმში მუშაობას, რათა დიდ თოვლობამ პრობლემები არ შეუქმნას მოსახლეობას. Telegramis განმავლობაში მიმდინარეობდა გაწმენდის სამუშაოები, იყრებოდა მარილი, გაიწმინდა ცენტრალური ქუჩები, რაიონებში, სოფლებში ცენტრალური გზები არის დასუფთავებული, აღდგენილია ყველა მიმართულებით მოძრაობა, მაღალმთიანებში ახლა სამწუთებშიც მიმდინარეობს სამუშაოები. Საქართველოს ხორბლისა და ფქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი პრემიერ-მინისტრთან და ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრას ითხოვს. ლევან სილაგავას განცხადებით აუცილებელია ხორბლისა და ფქვილის იმპორტზე სატარიფო გადასახადები გათანაბრდეს წინააღმდეგ შემთხვევაში მისი თქმით შესაძლოა დიდი წისქვილები დაიხუროს. წისქვილკომბინატ აგრო ექსპორტის გენერალური დირექტორის შეფასებით საგადასახადო მექანიზმის გადახედვა გამოსავალია იმისთვის, რომ პირველადი მოხმარების პროდუქტებზე ფასი არ გაიზარდოს.
Economic-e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 conomic-
Zvelat arsebuli sa importo gade sahadi, romelic iho nuli stoli horbalze da nuli stoli pilze, sheitsuala da tsurai baji shedegat, horblis gade sahadi dresari, otkhozda tramedi dolari, erti tona horbli shemot anaze. Mashin rodesas pilze gade sahadi igive darchan nuli. Da aman gamoitsvia is rom, tsiskul kombinatebma, daitqes dakhurva da rigvat iskul kombinateba titon daitqes pkhvilis shemotana. Chven vaqt politsul kombinati, tsvilis isakuris kombinati. Da, ჩვენ ფაქტურად გავაჩერეთ წარმოება გორის კომბინატში და შევამცირეთ კადრები თბილისის კომბინატში. Და ამ ზუსტად ამავე ხერხს მიმართა სხვა მრავალმატესულ კომბინატმა დღის მდგომარეობით დახურული არის დაახლოებით 10 წესულ კომბინატი. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადგილობრივი ბიზნესი კარგად ძლობდეს თავს კურს რაც შეეხება, ყველაფერი გაკეთდეს ისე რომ ფასების გაძვირება არ მოხდეს. Აი ამ ორ მოცემულობას შორის სწორი ბალანსი როგორ უნდა მომნახოთ ამაზე ერთობლივად ვიმუშავებთ ზათვარც სოფლის Robis Tevri Seka Herheuli, Ziskan Schadabit Mihail Saakashvili, Rustavis მეთორმეტე პენიტენციურ დაწესებულებაში სახალხო დამცველი სეგიდი ჩექმნილი კონსილიუმის წევრმა ექიმმა მოინახულა. Და შესაბამისი დასკვნა სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ 19 იანვარს გახდება ცნობილი. Ამასთან, როგორც ხერხეულიძემ ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, მიხეილ სააკაშვილს 19 იანვარს სასამართლო დარბაზში სიტყვის გამოსვლის შემდეგ ჰიპერტენზიული კრიზისი ჰქონდა, რის გამოც ადგილზე სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის გამოძახება გახდა საჭირო. Სასამართლოში მისი გამოსვლის შემდეგ საზოგადოებისთვის ალბათ ამდრომდე უცნობია, მას ჰქონდა ჰიპერტონიული კრიზი, იქ იყო გამოძახებული სასწრაფო, იქ აღმოუჩინეს დახმარება მას. Ანუ ჩვენ როდესაც მიხეილ სააკაშვილის სიტყვას მოუსმინეთ სასამართლო დარბაზში, ამის შემდგომ განვითარებულ მოვლენებზე გესაუბრებით და ეს მხოლოდ და მხოლოდ უსვამს ხაზს იმას, რომ ადამიანს არ აქვს ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილური, თუნდაც აგადმოყვანის პირობებში, ანუ ვითარების შეცვლის მდგომარეობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუ აქ არ იქნებიან ექიმები ჩართული სერიოზულად და თუ არ იმუშავებს რამდენიმე სპექტრის და პროფილის მქონე მკურნალი ექიმი მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებისთვის, ჩვენ შედეგს აქ ვერ მივახწერთ. Premier-ministris დღევანდელ განცხადებას თბილისის ზღვის მიმდებარე ტერიტორიაზე და გონიოში ფინანსური ცენტრის შექმნის საკითხზე ნაციონალურ მოძრაობაში ცრუ დაპირებას უწოდებენ. ლევან ხაბეიშვილის თქმით, ანალოგიურ განცხადებებს ირაკლი ღარიბაშვილი 7 წლის წინაც აკეთებდა, თუმცა ისინი დაპირებად რჩება. ნაციონალურ მოძრაობაში ამბობენ, რომ ცრუ დაპირებები მაგალითად დევნილებთან დაკავშირებით გუშინ ადამიანის თვითმკვლელობით დასრულდა. ნაციონალური მოძრაობა პროკურატურას მოუწოდებს მაღალი თანამდებობა ობის პირების მიერ წინა საარჩევნოდ გაცემული ცრუ დაპირებები და მისი შედეგები შეისწავლას. იმიტომ რომ წინა საარჩევნოდ მირბიან და დაპირდებიან და ატყუებენ. იგივე მდგომარეობა იყო დევნილებთან დაკავშირებით, როცა მთავრობამ წინა საარჩევნოდ მათ დაპირდა ამ პრობლემის მოგვარებას და გადააგდო. Ამ გადაგდებას და ამ ტყუილს მოყვა კონკრეტული ადამიანის სიცოცხლის დასრულება, შეწყვეტა. ვითხოვთ პროკურატურისგან ღარიბაშვილის და მისი თანამდებობის პირებზე დაიწყოს კონკრეტული გამოძიება. Რომელი მაღალი თანამდებობის პირები იყვნენ, ვინც პირდებოდნენ ამ ადამიანებს, ასე ვთქვათ, უზრუნველყოფას და მათი მოთხოვნების დაკმაყოფილებას, გულისხმობ დევნილებს ამ 100 ოჯახს, რომლიდანაც ერთი ფაქტობრივად უკვე გაუბედურდა და ადამიანის სიცოცხლეს შეეწირა. Რა იყო მთავარი დღეს გამოშვებას უცხოეთისა და საქართველოს სიახლეებით გავაგრძელებთ. Დღეს საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი ბრიუსელში ნატოს გენერალურ მდივანს შეხვდება. Ალიანსი ინტენსიურ კონსულტაციებს მართავს უკრაინასა და საქართველოსთან. Შეხვედრის მთავარი თემა ნატო რუსეთის საბჭოზე, რუსეთთან განხილული საკითხები, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მოკავშირეების ურყევი მხარდაჭერა და ალიანსში გაწევრიანება. ნატოში ამბობენ, რომ ორგანიზაციის კარი ღიარჩება. მოსკოვის მიერ წარმოდგენილი დოკუმენტი არ ექვემდებარება განხილვას და ბუქარესტის გადაწყვეტილების რევიზია არ მოხდება. ნატო და
საქართველო მადრიდის სამიტისთვის ემზადებიან, რომელზეც 2030 სტრატეგია უნდა მიიღონ და სადაც ასპირანტები არიან მიწვეულნი. ევროპის პოლიტიკურ დედაქალაქში ვიცე-პრემიერის ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში შეხვედრები გაიმართება ნატოსა და ევროკავშირში. არაფორმალური შეხვედრაა დაგეგმილი ნატოს წევრი ქვეყნების ელჩებთანაც. Ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ნატოელი პარტნიორების მხრიდან არის ერთიანი პოზიცია და ეს პოზიცია არ შეცვლილა არც მოლაპარაკებამდე და არც მოლაპარაკების შემდეგ. Და ამის თქმის საფუძველს მაძლევს სწორედ ის სატელეფონო საუბრები, რომელიც მე მქონდა ბრიუსელში ჩამოსვლამდე. დარწმუნებული ვარ, რომ დღევანდელი შეხვედრების სულისკვეთებაც იგივე იქნება. ჩემთვის მნიშვნელოვანია უშუალოდ პირველ წყაროსგან მოვისმინო, თუ რაზე იყო საუბარი ნატო-რუსეთის კომისიის ხდომაზე. თუმცა აშკარაა, რომ ჩვენი ნატოელი პარტნიორებისთვის ის წინადადებები, რაც რუსეთის ფედერაციამ წარმოადგინა, არ განიხილება და რადგანაც იქ არის ძალიან მკაფიო წითელი ხაზები. იმ ხაზების დარღვევა იწვევს საერთოდ საერთაშორისო უსაფრთხოების დღესდღეობით თავდაყირა დაყენებას, გლობალური უსაფრთხოების სისტემის ცვლილებას. Იქ საუბარია რაღაც გავლენის სფეროებზე, მიღებული გადაწყვეტილებების გადასინჯვაზე და ეს მართლაც არის ის წითელი ხაზი, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ნატოელი პარტნიორები არ გადაკვეთენ და იქნებიან ძალიან კაფიო და თანმიმდევრული საკუთარი პოზიციის დაცვაში. Აქვე ვართ ჩვენც, რადგანაც იქ საუბარია სწორედ უკრაინაზე და საქართველოზე. ნატოს გენერალურმა მდივანმა იენს სტოლტენბერგმა განაცხადა, რომ ნატო არასდროს დაეთანხმება თავისი ძალების იმ ქვეყნიდან გაყვანას, რომლებიც ალიანს 1997 წლიდან შეუერთდნენ. ნატოს მოკავშირეები არასდროს წავლენ კომპრომისზე, ევროპული და საერთაშორისო უსაფრთხოების აბსოლუტურად ცენტრალურ პრინციპზე. ის ფაქტი, რომ თითოეულ ქვეყანას თავისი გზის არჩევის უფლება აქვს, ცენტრალური პრინციპია, აღნიშნა იენს სტოლტენბერგმა. ნატოს გენერალურმა მდივანმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ უკრაინის საზღვართან ვითარება რუსეთ მაუნდა განმუხტოს. Ესკალაციის საფრთხე რეალურია. ნატოს გენერალურმა მდივანმა რუსეთის საკითხზე შეკითხვებს კანადურ ტელეკომპანია CBC News-თან ინტერვიუს დროს უპასუხა. იენს სტოლტენბერგი ამბობს, რომ რუსეთის უკრაინაში შეჭრას დასავლეთის მხრიდან მკაცრი პოლიტიკური და ეკონომიკური შედეგები მოჰყვება. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელის თქმით, აგრესორი რუსეთია და სწორედ მას ევალება ვითარების დეესკალაცია. ნატოს გენერალური მდივანი ამბობს, რომ რუსეთთან დიალოგისთვის მზად არიან, თუმცა ალიანსი ევროპული უსაფრთხოების ძირითად პრინციპს Russia has used military force against neighbors before. Ukraine, Georgia. Რუსეთმა ადრეც გამოიყენა სამხედრო ძალა მეზობლების, უკრაინის, საქართველოს და სხვების წინააღმდეგ. ამიტომ საფრთხე რეალურია, რის გამოც მნიშვნელოვანია დიალოგში ჩართვა. სტოლტენბერგის განცხადებით ალიანსი მზად არის რუსეთთან დიალოგის გასაგრძელებლად, თუმცა უარს არ იტყვის ძირითად პრინციპებზე. Რა თქმა უნდა, ვერ დავთანხმდებით, რომ ნატოს ჯარები არ უნდა ყავდეს ყველა იმ ქვეყანაში, რომლებიც ნატოში 1997 წლიდან გაწევრიანდნენ. ეს არსებითად ნიშნავს იმას, რომ ჩვენი წევრების ნახევარს ნატოს ჯარები ვერ დაიცავენ. Მაშინ ისინი იქნებიან ნატოს მეორე კლასის წევრები. Ჩვენ ამას არასდროს გავაკეთებთ. ნატოს მოკავშირეები ვერ წავლენ დათმობაზე ევროპული უსაფრთხოების ძირითად და საერთაშორისო უსაფრთხოების პრინციპებთან დაკავშირებით, რომ ყველა ქვეყანას აქვს უფლება ერჩიოს საკუთარი გზა, თავად გადაწყვეტოს, სურს თუ არა მას გახდეს ნატოს წევრი. Დღეიდან სკოლებში სწავლა განახლდა. ყველა საჯარო და კერძო სკოლა სასწავლო პროცესისთვის მზადაა. განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მშობლებს კვლავ აძლევს შესაძლებლობას სწავლების დისტანციური ფორმა აირჩიონ. ასევე რისკ ჯგუფის მასწავლებლების სურვილის შემთხვევაში გაკვეთილების დისტანციურად ჩატარებას შეძლებენ. სასწავლო დაწესებულებაში შესვლამდე მოსწავლეებს თერმოსკრინინგის გავლა და ხელების დეზინფექცია მოუწევთ. კაცრად გაკონტროლდება პირბადი სტარების წესი და დისტანციის დაცვა. სკოლებში კორონავირუსის გამოვლენის შემთხვევაში კვლავ წერტილოვანი შეზღუდვები გაგრძელდება. საქართველოს მასშტაბით დაიწყეს სასწავლო პროცესი ზოგად საგანმანათლებლო დაწესებულებებში, საჯარო და კერძო სკოლებში. ყველანაირი ყველაფერია დაცული იმისათვის, რომ სკოლა იყოს უსაფრთხო. ჩვენთვის ახლა ეს არის მთავარი პრიორიტეტი, რომ მოსწავლე, მასწავლებელი, სკოლის ადმინისტრაცია, სრულიად სკოლა იყოს მაქსიმალურად დაცული. ამისთვის განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ გააკეთა ყველაფერი ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად. შესაბამისი ატრიბუტიკით არიან უზრუნველყოფილი ჩვენი სკოლები და არამხოლოდ შესაბამისი ატრიბუტიკით, მნიშვნელოვანია, რომ ისინი აღჭურვილი არიან შესაბამისი ცოდნით, თუ კონკრეტულ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცენ.
სასწავლო პროცესის დაწყებას არსებულ ეპიდვითარებაში დამატებით გამოწვევად მიიჩნევენ ეპიდემიოლოგები. ექიმები მოუწოდებენ მშობლებს სიმპტომების არსებობის შემთხვევაში შვილების სკოლაში არ გაუშვან და სწრაფ ტესტთან ერთად ვირუსის გამოსავლენად PCR ტესტი ჩაუტარონ. დღესვე სააღმზრდელო პროცესი საბავშვო ბაღებშიც განახლდა. Რთული ეპიდვითარებაა პედიატრიული ასაკის პაციენტებში. ციციშვილის სახელობის ბავშთა კლინიკაში მიმართვიანობა მოიმატა. ამ ეტაპზე კლინიკაში 120-ზე მეტი პაციენტი მკურნალობს. პაციენტთა სიმპტომების გათვალისწინებით მათი უმეტესობა ომიკრონის შტამითაა ინფიცირებული. Კლინიკაში ამ ეტაპზე 120 პაციენტი, 120-ზე მეტი პაციენტი მკურნალობს. რაც შეეხება მდგომარეობას, გაზრდილიანის მომართვიანობა ბოლო რამოდენიმე დღის მანძილზე პრაქტიკულად მომართვიანობა გაორმაგებულია ბავშვთა მიმართულებაში. რაც შეეხება ინტენსიური თერაპიის გამოყენებას, აქ 20 პაციენტი მკურნალობს, აქედან ერთ-ერთი მდგომარეობა არის მძიმე, უმეტესობა შემთხვევების არის ომიკრონი და ალბათ ბავშვთა მიმართულებაშიც იგივე სტატისტიკა იქნება. ქვეყანაში კვლავ რთული ეპიდვითარებაა. სიტუაციას ართულებს ის ფაქტი, რომ ომიკრონი აქტიური ხდება. მედიკოსები ვარაუდობენ, რომ შესაძლოა დადასტურებულმა პაციენტების რიცხვმა საგრძნობლად მოიმატოს, რამაც შესაძლოა სამედიცინო სექტორის გადატვირთვა გამოიწვიოს. სპეციალისტები კვლავ რეგულაციების შესრულებას და ვაქცინაციისკენ მოუწოდებენ მოსახლეობას. ნელ-ნელა დომინანტი ხდება ომიკრონი და დაახლოებით 2 საუკუნეში შეიძლება სრულად ჩაარასოს ბადელტა შტამი. აქედან გამომდინარე, ვიცით ჩვენ, ომიკრონი საკმაოდ სწრაფად აგრესიულად ვრცელდება და პიკზე შეიძლება ქონდეს ბევრად უფრო მეტი შემთხვევა დადასტურებული, ვიდრე ეს ჰქონდა დელტა შტამის დროს. ამიტომ მნიშვნელოვანია რეკომენდაციების დაცვა, ვაქცინაციის უბრალოდ აქტიურად წარმოება. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა ქვეყანაში დღითიდღე უფრო ვარესდება და ამ ყველაფერს ავარესებს ისიც, რომ გავრცელებულია ომიკრონი. თუ ყოველდღიურად გაგრძელდება ამდენი ახალი შემთხვევები, ეს რა თქმა უნდა გამოიწვევს ჰოსპიტალური სექტორის გადატვირთვას, რადგან მოსახლეობამ აუცილებლად უნდა გაითავისოს ის, რომ ახალი შემთხვევების მაღალი რიცხვი პირდაპირ პროპორციულად ნიშნავს მაღალ ჰოსპიტალიზაციას, ხოლო სამწუხაროდ მაღალი ჰოსპიტალიზაცია ნიშნავს ლეტალობას. დღეიდან იზოლაციისა და კარანტინისთვის დაწესებული ვადები მცირდება. გადაწყვეტილება ჯანდაცვის სამინისტრომ საერთაშორისო რეკომენდაციების გათვალისწინებით მიიღო. იზოლაციის და კარანტინის ვადები შემდეგნაირად განისაზღვრა. ასიმპტომური მსუბუქი შემთხვევების იზოლაციის ვადა 8 დღე იქნება. ამ შემთხვევაში სიმპტომების გამოვლენიდან გასული უნდა იყოს მინიმუმ 24 საათი. იზოლაციიდან გასულის შემდეგ რეკომენდაცია იქნება 5 დღის განმავლობაში პირბადის დარება. საშუალო და მძიმე მიმდინარე შემთხვევებისთვის იზოლაციის ვადა არის მინიმუმ 10 დღე. ამასთან სახეზე უნდა იყოს სიმპტომების მკვეთრი გაუმჯობესების დინამიკა უკანასკნელი 24 საათის განმავლობაში. ამ შემთხვევაშიც იზოლაციის დასრულებიდან მომდევნო 5 დღე აუცილებელია ნიღბის დარება. იზოლაციის ვადები მცირდება COVID ინფიცირებულებთან კონტაქტში მყოფი პირებისთვისაც. ვაქცინირებულები 10-დან 90 დღის განმავლობაში კონტაქტის შემთხვევაშიც კი არ საჭიროებენ კარანტინს. COVID გადატანილი პირებისთვის ინფექციის გადატანიდან 60 დღის მანძილზე კარანტინში ყოფნა აუცილებელია კონტაქტ დან 10 დღის განმავლობაში. ამ შემთხვევაშიც მკაცრი რეკომენდაციაა პირბადის დარება. რაც შეეხება არავაქცინირებულ პირებს, ისინი კონტაქტის შემდეგ 8 დღის განმავლობაში უნდა დარჩნენ კარანტინში. 19-12 დღის განმავლობაში კი აუცილებლად უნდა გამოიყენონ პირბადე. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, ამ ეტაპზე მიმდინარეობს რიგი საკითხების დაზუსტება პროტოკოლის შესაცვლელად. 329 მილიონს უახლოვდება კორონავირუსით ინფიცირების მაჩვენებელი მსოფლიოში. ომიკრონის შტამის სწრაფი გავრცელების პარალელურად რეგულაციები მკაცრდება ჩინეთის რამდენიმე ქალაქში. ესტონეთმა მაღალი რისკის ქვეყნების სიაში ვატიკანის გარდა ყველა ევროპული სახელმწიფო შეიყვანა. ავსტრიაში კი მარტიდან აუცრელ მოქალაქეებს 3600 ევროს ოდენობის ჯარიმის გადახდა მოუწევთ. გამონაკლისი იმ პირებს შეეხებათ, რომელიც ჯანმრთელობის პრობლემების გამო ვერ იცრებიან. იაპონიის მთავრობა ტოკიოში შეზღუდვების დაწესებას განიხილავს.
Mamuka Khazaratsis morigi performansi telekompania IMET Tangushin Sagamos Lelos liderma jer Facebook-se postebi gamoakveqna, shemdeg ki telekompaniastan pirdapir eteris motkhovnit sva media sashualobebtan ertad mivida. Rogorc telekompaniashi ganmartaven, manamde 4 dghis ganmavlobashi IMET-is qvira, romelits Khazaratse Jafaridze tseretlis sakmeze, sasamartlos gadaqotelobis shesakheb siuzhets amzadebda, misgan komentaris gaketebas elodeboda. Mimozerebi adasturebs, rom Khazaratsem intervyus chasatserat mzadqopnats gamotkva, tumtsa Tot ce a cutari pirovistan Ahmad, irda pireterșii cearfa moitova, razet mascane martarom, gadat semis formati, irda pireterșii stumre bismicovas a ritualistinebs. Aseve man mi roșetava zevarom, surulis șemtrovași, misi comentarii sa informații, camușebasa da sacirovis șemtrovași, imedis cu irașit cavido da tumca, mamuka hazaradze mam șetava zevazet suari canet schada. Ce mi-am mutana, ari se irtiram, o israsa spunem sa hurebi da smeri, spunem sa hurebi ro, sa zgaduba smiu tot tot simahli. Ce ni-am mutanat, ce si, ore da, mi-am dat gata, aș urdit hucea, bă. Am mișlo, bă, ca să spunem, mișlo, mă gonieră pe nari, ce oditrom, ce ni, cu tăudit interviu, si mi-am rog pe nari. Საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო მწუხარებას გამოთქვამს ნაძალადევის რაიონში ყოფილ სანატორიუმ ქართლში მომხდარ უბედურ შემთხვევასთან დაკავშირებით. სამინისტრო თანაუგრძნობს აფხაზეთიდან იძულებით დევნილ ზურაბ ჭიჭოშვილის ოჯახის წევრებს და ნათესავებს. ჯანდაცვის სამინისტროს ინფორმაციით აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით დაწყებულია გამოძიება და ზურაბ ჭიჭოშვილის გარდაცვალების მიზეზს შესაბამისი სამსახური დაადგენს. Ჯანდაცვის მინისტრი ზურაბ აზარაშვილი აცხადებს, რომ აქციის დროს დევნილის შენობიდან გადმოხტომა უბედური შემთხვევაა და ამას კავშირი არ აქვს საპროტესტო აქციასთან. მთავრობის სწდომის შემდეგ გამართულ ბრიფინგზე მინისტრმა ჟურნალისტებს მოუწოდა და ელოდონ გამოძიებას. Პირველ რიგში მიუსამძიმრებ გარდაცვლილის ოჯახს, ვერ დაგითანხმებით, რომ ეს რამე კავშირში შეიძლება იყოს იმ წინადრეებში განვითარებულ მოვლენებთან. ეს არის უბედური შემთხვევა, რაც სამწუხაროდ მოხდა და ვიზიარებ ოჯახის მწუხარებას, ხოლო რაც შეეხება ქართში და სანატორიუმ ქართში და სხვა დევნილებთან დაკავშირებულ პრობლემებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენთან სამინისტროში ჩემი მისვლის პირველივე დღიდანვე იმართება კონსულტაციები და ჩვენ გვაქვს კონკრეტული ხედვა და გეგმა, თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ დევნილები, ის პრიორიტეტები, რაც გვაქვს დასახული მომდენო სამი წლის განმავლობაში. 13000 ოჯახი უზრუნველყოთ ბინით, ზუსტად ვიცით როგორ გავაკეთოთ ეს, რა გეგმებს უნდა ვიყვეთ და იქ იმ შეხვედრაზე შეთანხმდნენ, რომ პერიოდულად დევნილოს ეცნობებათ ამ პროცესის მიმდინარეობის სტატუსი და ჩვენ გამჭვირვალეთ მივყვებით ამ პროცესს და იმ დათქმულ ვადებში ამ პირობებს შევასრულებთ. გარდაცვალებასთან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს და პირველადი ინფორმაციით ეს არის უბედური შემთხვევა და ჩემი თხოვნა იქნება, რომ გამოძიების შედეგებს დავველოდოთ და ნუ დავაკავშირებთ ამას დევნილების პრობლემასთან და მუშაობთ. Ჩვენი გადაწყვეტილებით მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს, დაახლოებით 1 მილიონ ადამიანს, დაუსუბსიდირებთ ელექტროენერგიის ტარიფის ნაზარც. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა. პირველი საკითხი ეხება ელექტროენერგიის ტარიფის სუბსიდირების საკითხს. ჩვენ გადაწყვეტილებით მოსახლეობის მნიშვნელოვან ნაწილს, დაახლოებით 1 მილიონ ადამიანს, დავუსუბსიდირებთ ელექტროენერგიის ტარიფის ნაზარდს. ეს შეეხება კერძოდ მიზნობრივ ჯგუფებს, ესე იგი 150000 და ნაკლები ქულის მქონე მოსახლეობას, რაც დაახლოებით, როგორც თქვი, უკვე 1 მილიონ ადამიანს შეადგენს. მოგესწენებათ, რომ ჩვენ აღნიშნული პროგრამა ჰქონდა პანდემიის დაწყების დღიდან, გრძელდებოდა 2 წელი. ახლა იანვარში შეწყდა
subsidiere programa da, amitom ce ne-am iubit gata cu telebarom, dar nu programa gavag de vot. Am o sahle obisim pe nasuisat, min scola zmeta gaci rebulia, am mizno bruj bupeps, tau subsidierot electronicist nazardi. E sa mu kmendeba, e în ruidan, te lițlis gamlo baș. E sert sagit hrat minu da metcom sahle obisim, mi-o resagit hrim. Da, pire bisam, ce dres, Movați aret Kangar Gulebas, Helim, Taurus Kangar Gulebas. Ce se va mișca aici, sunt turcetis bazari. Da, turcetis nașemu, magali harisris, GMP standarde bis, ce se va mișca, samle, medicamente. Poți să ne batrom, mi am mișcat o bază, viat, visa obre, sagzmobat, idia scoba, pasep șoris. Poți să ne motcuna, samle, bi. Ce în tantul virus, biro, vitati lari, turcetis, lari, da, ori lari. Amitom arauitari argumente imisa, ratom ar unda kupili ugasneni Turketis bazari. Ar arsebobs, ver movismine, amitom miuiget gatsotreba rom Turketis bazari gamoexsna. Es zala sheuvida dreidan da me imedi maqs rom importierobi kompaniebi shemoitanen magali kharisqis tsamlebs Turketidan, rats mishlonovat zalian srapat gaiapebs medikamentebis paseps sakartveloshi. Amas garda minda gitkhat rom chven dapirebis amit davasrulet concurenții sunt genul Dasru, Mușova, farmaceutul Bazaris, Culevaze, ce au dat monitoringi. Ce se va mișca recomandația pentru că ai examenul Parlament, Taurobas, mi-a dat o ceva, sunt ministru Srum, șeic în Samușau, Gupi, Petrovos Parlament, ce se va mișca comitetul de Bisarom, Adgenep Srum, ești obligat, da, uite, cu Mușova, imitorul, sa ceru, ne-am ramdat nimeni, Ricanon, și Slui Bizganhur, se le văd. Eski de upro daehmareba, da ki de upro gaia peps medicamente, ce ni muludinit. Dar asta varie, ce ni amosana unda iho, serti sunt privat cum unda medicamente vze pasebis monitoringi, regulere vas arvih mardea mita vze, da me ores cu hariskis control. Rațaris auțilebel. Harishiani medicamente, da mi-e tot ce ești musahleob. Este aris numer piruelni motcona ce ni. Vorta s-o uzda ercel, s-a gartul în sopul eu samus dor cu eganaș. Exportire buliaris, aș fi de milioane botli guinu. Raz da mu gdebel sagartos istoriashi aris maksimum as timachonebeli ar qopila arasodes. Kam emida ramdenime shedarebiti, as tvat magaliti moviqvano. 2012 da shedarebit 360% aris gazdeli titmas. 360% eksporti guinis eksporti. Aseve 2012 cels eksportit migebu shemosavali tu iqo 61 million dollari. Șarșan e cu oras ormuzdati milioane americani dolari. Am xelas cu albari sa am ruatz frate realizaci. Rata asevo recordului magali ma cu nebeli. Asevo mida gitkat rom sa angarjo perioci. Exportire buliaris ormuzdauri milioane botli brandi. Rata uzdati procent dage mateba oci oci celis anogi ur ma cu nebels. Da xutas ormuzdati procent dage mateba ortas torme celis ma cu nebels. Am xelas cu albari. Brandis exportit mirebuli shemusavali 18 milioane dolari sheadgens. 2012 cels shedarebis es iqo mkholot 20 milioane dolari. Mogesenima tro zalyan beuri kveqana daemata da kartuli kompaniebi romelis jamshi 440 ajarbebs 440 da erti kompaniya akhortsilebs gunis eksports. Da shedarebisvis es iqo 2012 cels suragats 100 kompaniyamde 100 eksportiori. Artski, compania romelic a horcilat guinis exports. So plus scoatskoi ganeși. Asta e un meget cu trom, jamura, deci guinis, brandis, ceaci, sa brandis, pirdis, da, ceam scoile guinis, brandis, exportul și edegat, mire buliaris, 8-6 milioane dolari am de ce musavoli. Rațare, 3% meti, oții, oții, țelis, analogiul periodis, maciunebez, da, asormus dauri procentit, meti aris, urtați tormeți de tace dare bit. Rați mașini cu asta muză 3 milioane dolari. Este ales realuri, când scoveba, suragați, ruați el și romiliți, ciuenim, taurubis, să ar dorați să mă uit, nu mi-e țeuli. Da, ce este mirdați că buli, în programe, în conivrul politic, romiliți, da, isco, cartul nou, să ne vedem, urtea stormeți în spirul octombrie. Asebe mi-a dat gitrat Rom, mă găsesc în modul randinime, tu ești în mega vaș, gări inițiativă, romul se hebuda,
ქვეყანაში ფინანსური ცენტრები შექმნის იდეას. Ამის თაობაზე ჩვენ მოგესალმებათ რომ გავოფორმეთ კონტრაქტი მსოფლიოში ერთ წამყვან კომპანიასთან, ფინანსურ ჯგუფთან, როჩილდების კომპანიასთან და ჩვენ ახლა მივიღეთ გაწყვეტილება და მინდა ეკონომიკის მინისტრს დავუვალო, გაუწიოს კოორდინაცია ამ პროცესს, მომზადდეს და წარუდგინოს საქართველოს მთავრობას საკანონმდებლო ცვლილების პაკეტი. Turketis bazari gakhsnilia, sakartveloshi Turketidan magali kharisqis medikamentebi shemova. Es ganzkhadeba premier-ministrma mtavrobis sqdomis daqebamde gaaketa. Dapirebis amr chven dges movazeret gangargulebas kheli mtavrobis gangargulebas. Shezgomisit gaixsna uge Turketis bazari da Turketidan shemova magali kharisqis GMP standardebis shezgomisi tsamleb medikamentebi. Mogisenebat rom me amis taobaze gviat visaobre. Sarcmovat, didi ascoba, pasep șoris. Cola ze motcuna dizmul, zamlebi. Ciuentan tuvir spirovit atilari, turke cikris, lari da ori lari. Amitom arawitari argumente imi saratom arunat copili ugasni turke tis bazari. Arar sebobs, vermu ismine, amitom miuzet gazu de barom, turke tis bazari gabuesne. Es zalașevida dreidan, da mi medim oxrom, importierii companiei bise movitane magali kharisqis zamlebs Turketidan. Rats mishlonovat zalian strapat gaiapebs medikamentebis pasebs sakartveloshi. Amas garda minda gitkhat rom chven dapirebis amr davasrulet konkurentsis agentob daasrul mushaoba farmaceutuli bazris kulevaze chaudada monitoringi shezbamis rekomendatsiebi gaegzano parlaments tavrobas me akhav მინდა ვთქვა ჯანს მინისტრს რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი ეთხოვოს პარლამენტის შესაბამის კომიტეტების წარმომადგენლებს რომ ერთობლივად დაიწყოთ მუშაობა იმიტომ რომ საჭირო იქნება რამდენიმე რი კანონებში ცვლილების განხორციელება და ეს კიდე უფრო დაეხმარება და კიდე უფრო გააიაფებს მედიკამენტებს ჩვენი მოლოდინით და რაც თავარია ჩვენი ამოცანა უნდა იყოს ერთის მხრივ რა თქმა უნდა მედიკამენტებზე ფასების მონიტორინგი რეგულირებას არ ვიხმარდი ამ ეტაპზე და მეორე სკრი ხარისხის კონტროლი. რაც არის აუცილებელი. ხარისხიანი მედიკამენტები და მიეწოდოს შვეის მოსახლეობას. ეს არის ნომერ პირველი მოთხოვნა ჩვენი. Gândați 17 ianuarie, dia 7, și gândați-vă la ce am găsit.